მთვარე ლომში. მთვარე ლომში არიან ადამიანები, რომლებსაც უყვართ ყურადღების ცენტრში ყოფნა. რომელიც კაშკაშებს, რომელიც აუცილებლად თვალში მოგვხვდება, აი მე ვარ, ამბობს მე ვარ, მე აქ ვარ. არიან ადამიანები, რომლებსაც მოსწონთ ყველაფერი ლამაზად შეფუთული ადამიანები, ლამაზად შეფუთული საგნები და ასე შემდეგ. მათ ყურადღებას უმალ იქცევს. თვითონაც აქვს ეს ნიჭი, რომ კარგი მარკეტოლოგები გამოდიან ხოლმე, იმიტომ რომ კარგად შეუძლიათ ეს წარმოჩენა ამ ყველაფრის. შეიძლება შიგნით რა დევს ეგ ცალკე თემა არის, მაგრამ როგორ ანუ მაქსიმალურად მომხიბვლელად შეუძლიათ რომ გამოაჩინონ ეს ყველაფერი. ასევე, რა ვიცი, რამდენად სწორი გამოთქვა, მაგრამ გულით კეთილი ხალხია ხოლმე მთვარე ლომში ვინც არის. თუმცაღა ძალიან ამბიციურები არიან და შეიძლება ეს ამბიციურობა აბსურდამდეც კი დავიდეს. და ამ იმაში შეიძლება უბრალოდ, ხო, ძალიან ძალიან კონტროლის მოყვარული ხალხია ხოლმე მთვარე ლომში და ეს ძალიან შემაწუხებელი შეიძლება იყოს რა. შესაბამისად ამისა, აი ამ მხრივ სამუშაო არის ნამდვილად. ძალიან მთვარე ლომს ძალიან კარგი სცენაზე დგომის ნიჭი აქვს ზოგადად და შეუძლია რომ კარგად წარმართოს თავისი გამოსვლები, ასე ვთქვათ. მოკლედ, როგორც იცით, ვიდეოებს ვწერ წუთობრივად, შესაბამისად, თქვენ იქნებავთ აქ შევწყვიტავ ამ ნიშანზე და ანუ ამ განლაგებაზე ძალიან ბევრის, მართლა ბევრის ლაპარაკი შეიძლება, უბრალოდ აი აქ შევწყვიტავ თქვენი ცნებართვით და სხვადასხვა დროს კიდევ ვეცდები, რომ შევეხო ამ საკითხებს, ხო?